Elhamdülillahi Rabbil Alemin. Esselatu vesselamu ala Resulina Muhammedin ve ala alihi ve ashabihi ecmain. Uzun ayesi Allah'ı salami rahmeti bereketi gus ve la muslimans. Tam açıyoruz çüvenzit inşallah. Ve güzel bir hadise biz kakvetiyiz. Metormete hadisiz kanmarte ve psikit holot isev. Kim hadisiz irgulev. Da hadisten de kavşiri bul temeps kan ve hilavt. Sadats şu amal aleyhissalatü vesselam hep zanem darom. Adamyanis kargi muslimanobis ert-erti nişani არის ის, როდესაც ის მიატოვებს ისეთ საქმეებს, რაც მას არ ეხება, რაც მისი საქმე არ არის, იმას, როდესაც ჩამოცილდება მიატოვებს, ეს მისი კარგი მუსლიმანობის ნიშნებიდან არის. და ამ თემასთან დაკავშირებული იყო სხვადასხვა მრავალი თემები, რამდენიმე ლექცია უკვე ამ ჰადისის განმარტებას დავუთმეთ. ასევე იყო საკითხები, თუ რა ხეირი მოქონდა ადამიანისთვის, იმ ცუდ საქმეების მიტოვებას და რა ზარალი მოქონდა ასევე მისთვის ეს უსარგებლო და ფუჭი საკითხებით დაკავებას. ასევე ჰადისში საუბარია კარგ მუსლიმანად ჩამოყალიბებაზე. და როდესაც ადამიანი ფუჭ საქმეებს მიატოვებს, რა თქმა უნდა, კარგ მუსლიმანად ჩამოყალიბება მხოლოდ ფუჭი საქმეების მიტოვებით არ ხდება, სხვა საკითხებიც აქვს, თუმცა ამ კონკრეტულ სიტუაციაში ჩვენი თემა ამას ეხება. როდესაც ადამიანი კარგ მუსლიმანად ჩამოყალიბდება, ამას რა ხეირი მოტანა შეუძლია მისთვის. კარგ მუსლიმანობასთან დაკავშირებით ასეთი ქვესათაური არის, რომ ისლამის მიღებამდე გაკეთებული კეთილი საქმეების მდგომარეობა. ადამიანი თავიდან არ იყო მუსლიმი, არ იყო ისლამში, ისლამი მიიღო. მაგრამ სანამ ისლამს მიიღებდა, მანამდე სამადლო საქმეებს აკეთებდა, უყვარდა ღარიბებზე დახმარება, ვიღაცაზე მხარში დადგომა, სამართლიანობა უყვარდა, უსამართლოდ არავის დააჩაგრინებდა სუსტს. და მსგავსი კარგი საქმეები, რომელიც ისლამის მიღებამდე მას არ გაუკეთებია, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვაქვს აქ საუბარი ისეთ საქმეებზე, რომლებიც თაყვანის ცემის მიზნით, თქვა ის Allah'ın garda sıkı satakvanı bilistviz, takvanı utsiya, sıkı da satakvanı bilis, gulis musagibat, ragatsa sak, ibadeti uketebi amazı argos. İbadet iz garda, ibadet iz miğmam kopi, sıkı ketili sakmebi, romelitats, şeydiliba adamiyelma madli moigus. Asit sakmebi ramokdeba, İslamiz miğebi şemdek, asit sakmebi mas, დადებითად შეუფასდება, იქიდან რამე სარგებელს მიიღებს თუ არ მიიღებს, ამ თემას ეხება ეს კონკრეტული ქვესათაური, რომელიც კარგ მუსლიმანად ჩამოყალიბებასთან არის კავშირში. ნესაი აბუ საიდ ალ-ხუდრი რადიალლაჰუ ანჰისგან გადმოგვცემს, რომ ალლაჰი შუამავალმა ალეიჰისსალათუ ვასსალამმა თქვა: იზა ესლამა აბდუ, როდესაც ადამიანი გამუსლიმანდება, მიიღებს ისლამს, فَحَسُنَ إِسْلَامُهُ, და კარგ მუსლიმანად ჩამოყალიბდება. ისლამი აღიარა, თუმცა ცუდ საქმეებს, ცოდვებს ისევ აგრძელებს, ამაზე არ არის საუბარი. ისლამი მიიღო და კარგ მუსლიმანად ჩამოყალიბდა. სრულყოფილ მუსლიმანად ჩამოყალიბდა, მიატოვა ყველა ცოდვა, ყველა ფუჭი საქმე, რაც მას არ ეხებოდა, რაც მისი საქმე არ იყო, იქ ცხვირის ჩაყობას თავი დაანება და დადგა ისლამის გზაზე. კათაბალლაჰუ ლაჰუ კულლა ჰასანათინ კანა ეზლეფეჰა, ალლაჰი მას სუ ყველა სიკეთეზე მადლს დაუწევს, რომელიც წარსულში გაუკეთებია, ყველა სამადლო საქმის სანაცვლოდ, თუ ამან კარგ მუსლიმანად ჩამოყალიბდა. ისლამი მიიღო, მაგრამ ღვინის მას აგრძელებს, ამაზე არ არის საუბარი. კარგ მუსლიმანად ჩამოყალიბდა, სრულყოფილ მუსლიმანად, ეს რა არის? ალლაჰისგან მისთვის საჩუქარი იქნება, ჯილდო იქნება, წარსულში ჩადენილი ნამოქმედარი სამადლო საქმეები მადლად ჩაიწერება,
მის დავთარში. ومحيت عنه كل سيئة كان ازلفها دا გაუქმდება სუ ყველა ცოდვა რაც წარსულში მას ჩაუდენია კაფირობის პერიოდში. თაუბე გააკეთა, ისლამს დაუბრუნდა და კარგ მუსლიმანად ჩამოყალიბდა. წარსულში ჩადენილი ყველა ცოდვა წაიშლება უშუალოდ ისეთში. ثم كان بعد ذلك القصاص ამი შემდგომ იქნება ისასე ყველა კარგი საქმისთვის დილდოს მიიღებს ყველა ცუდი საქმისთვის სასჯელს მიიღებს რანაირად ال حسنه بعشره امثالها الى 700 ყოველი სიკეთე 10-დან 700-მდე მადლით შეუფასდება მას. ეს უკვე დამოკიდებულია მის გულწრფელობაზე, რამდენადაც მეტი გულწრფელი იქნება ამ ჩადენილ კეთილ საქმეში, იმდენად მეტ მადლს მიიღებს 10-დან 700-მდე. ila 700 ضعف. وسيئتون بمثلها ხოლო ყველა ცოდვაზე არასწორ საქმეზე ერთი ცოდვა დაეწერება მას. ცოდვები არ გაუმრავალკეცდება, მაგრამ მადლები გაუმრავალკეცდება. ზუსტად იგივე სასჯელს მიიღებს, რაც ამ კონკრეტულ ცოდვისთვის დაიმსახურა და არა იმაზე მეტი. illa an yatajawaza Allahu 'azza wa jalla 'anha. გარდა ესე ცოდვების შემთხვევაში ერთი ერთი დაეწერება, გარდა იმ შემთხვევისა, თუ კი ალლაჰმა არ აპატია. ანუ ალლაჰის მხრიდან პატიების ალბათობაც არის, პატიების შანსიც არის ამ ცოდვებისა. იმიტომ რომ მუსლიმანს ალლაჰი აპატიებს ვისთვისაც მოისურვებს ბზანეს ყურანი კერებში. გარდა შირქისა, შირქს არავის ვაპატიებ, მაგრამ დანარჩენ ვისთვისაც მოისურვებ, იმას ვაპატიებ. ჩვენ კონკრეტულად არ ვიცით ვის აპატიებს ალლაჰი და ვის არ აპატიებს. ამიტომ შუამავალ ისლათუ ისლამი აქაც ამბობს რომ ცოდვებში ერთი ერთი დაეწერება, თუ კი ალლაჰმა არ აპატია, თუ აპატია, იმიდანაც გათავისუფლდება. უზენაესმა ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვა თაალა იმათ რიგებში გვანყოფოს, ვისაც განკითხვის დღეს ცოდვების პატიება გაუხდება ნასიმი. თუმცა ეს ცოდვების პატიებაც ისე ზერელეთ მე ხოჯის შვილი ვარ. მე ლამაზი თვალები მაქვს. მე კარგი სიმპათიური შეხედულება მაქვს, ამის მიხედვით არ განისაზღვრება რა თქმა უნდა. იმ ადამიანის გულწრფელობით მისი იხლასი განსაზღვრავს ამასაც, რამდენად გულწრფელია დინში, რამდენად გულწრფელია ალლაჰის მიმართ, მისი შუამავლის მიმართ. თუ ეს გულწრფელობა ნამდვილად ალლაჰის წინაშე მიღებული და სასურველი ფორმისა არის, ინშალა იმ პატიებულთა შორის აღმოჩნდება. ეს ჰადისი გვიჩვენებს, რომ ადამიანი თუ კი ისლამს მიიღებს, კაფირად ყოფნისას ნამოქმედარი სიკეთეების სანაცვლოდ მადლს მოიგებს. ხოლო უკეთურებების ცოდვები ეპატიება. თუმცა ეს ყველაფერი კარგ მუსლიმად ჩამოყალიბებაზე და იგივე ცოდვების გაუმეორებლობაზეა დამოკიდებული. შენ კაფირი ხარ, ღვინოსვამდე ისლამი მიიღე, ისე ღვინისმა გააგრძელე. ეს იმას არნიშნავს, რომ შენ წეიშალა შენი ყველაფერი ცოდვები და გაკეთებული კაი საქმებიც გადმოგყვა ისლამში მადლად. არა, იმას რომ თაუბეს გააკეთებ ძველს აღარ დაუბრუნდები ცუდს, თუმცა ძველ ცხოვრებაში თუ შენ რამე კაი ხასიათი გახასიათებდა, იმასაც ისლამის მიღების შემდეგ კი არ დათმო. გააგრძელებ იმის კეთებას ამ შემთხვევაში. ბუხარისა და მუსლიმის იბნი მესუდ რადიალლაჰუ ანჰის განგადმოცემული ჰადისიც ამაზე მეტყველებს, სადაც ალლაჰი შუამავალი ალეიჰისელათუ ვესელამს კითხეს: ია რასულულლაჰი ენუ აახიზუ ბიმა ამილნა ფილ ჯაჰილიეთი. ო ალლაჰის შუამავალო, ჩვენ მოგვეკითხება ის, რაც ჯაჰილობის უვიცობის პერიოდში ჩავიდინეთ? ყალე
უამალა ისლათ ისლამამ მას უთხრა მენ ეჰსენა ფილ ისლამი ლემ იუახიზ ბიმა ამილა ფილ ჯაჰილიეთი ვინც კარგ მუსლიმანა ჩამოყალიბდება ისლამში იმას არ მოეკითხება ის რაც ჯაჰილობისას ჩაიდინა ومن اسا افيل اسلامي اخذ بالاولي والاخري خلو وينس اسلامشيც გააგრძელებს იგივე ცოდვებს ცუდ საქმეებს იმას ჯაჰილობისაც მოეკითხება და ისლამის ანუ ძველიც მოეკითხება და ახალიც ანუ კაფირი იყო ღვინოსვამ და ისლამი მიიღო ისე ღვინის მას გააგრძელებს ცვლილება არაფერი ანუ ამ კონკრეტულ საქმეში ცვლილება არაფერი მას ძველიც მოეკითხება და ახალიც შუამალალის ისლათვის ისლამი ძანებს ძველი რომ არ მოეკითხოს რა უნდა ქნას, ის ძველი უნდა დათმოს ისლამის მიღებისთანავე და ახალი ფურცელი გადაშალოს თავის ცხოვრებაში და ახალი ცხოვრებით, სპეტაკი სუფთა ცხოვრებით გააგრძელოს მან. ამ შემთხვევაში წარსული აღარ მოეკითხება. ანუ ჩვენ ზოგადად ვიცით, რომ როდესაც ადამიანი ისლამს მიიღებს, მისი ცხოვრება ახალი სუფთა ფურცლიდან იწყება, სადაც წარსული არ მოეკითხება მას. ოღონდ ზოგადად ეს ასე არა შემთხვევაში, როდესაც ადამიანი ამ სიტყვის ქვეშ იგულისხმება ის, რომ როდესაც ადამიანი ისლამს მიიღებს და კარგ მუსლიმად ჩამოყალიბდება, ძველზე უარ სიტყვის ახალ ცხოვრებას იწყებს ამ შემთხვევაში, თორემ თუ იგივე ცოდვები ისლამის მიღების შემდეგაც გააგრძელა, ამ ჰადისის მიხედვით მას ძველიც მოეკითხება. უზენა ესმა ალლაჰმა სუბჰანაჰუ ვა თაალა დაგვიფაროს ყველა ჩვენგანი და ჩვენს ძმებად მყოფი ყველა მუსლიმი მსგავსი ცუდი შედეგისგან. მუსლიმი ამრ ბინ ალ-ასისგან რადიალლაჰუ ანჰ გადმოგვცემს. მან ისლამის მიღებისას ალლაჰის შუამავალს ალეისალათუ ვასალამს უთხრა: ერედტუ ენ ეშტერიტე. მე მინდა ისლამის მისაღებად მივიდა შუამავალ ალეისალათუ ვასალამთან და უთხრა რომ ისლამს მივიღებ, ოღონდ ერთი პირობა მინდა წამოგიყენო. ყალე თეშტერიტუ ბიმაზა. შუამავალ ალეისალათუ ვასალამ ამას უთხრა რომ რა პირობა არის ეგ? რა პირობა უნდა წამომიყენო? ყულთუ მე მას მოთხარი ენ იუღფირელი რომ მე ყველაფერი მეპატიება. ყალე და შუამავალ ალეისალათუ ვასალამ ამას უპასუხა اما علمت ان الاسلام يهدم ما كان قبله نو თუ შენ არიცი რომ ისლამი წაშლის იმ ყველაფერს რაც უკვე წარსულში იყო მისი მიღების მისი აღიარების შემდეგ შუამავალ ალეიჰი სალათუ ვასალამი ეუბნება ამ საჰაბეს იმამი აჰმედის მიერ გადმოცემულ ამ ჰადისის განსხვავებულ ვერსიაში ნათქვამია, რომ ისლამი წარსულში ჩადენილ ცოდვებს წაშლის. ანუ ისლამი ამას წაშლის, როდესაც მუსლიმის ჰადისში მოკლედ არის ნათქვამი და ზოგადი ფორმით ამას წარსულს წაშლის. აქ იგულისხმება წარსულ ცოდვებს წაშლის. იმიტომ რომ სასიკეთო საქმე თუ კარგ მუსლიმანად ჩამოყალიბდება, ის სამადლო საქმეები მადლად გადმოყვება აქეთ. სხვა ჰადისი ამას გვასწავლის და ეს ჰადისები ერთმანეთს ავსებს. არ შეიძლება არავითარ შემთხვევაში ერთ ჰადის ჩავეჭიდოთ და ვთქვათ რომ ამ ჰადისში ასეა დამთავრდა ყველაფერი ასე. არა. ეს ჰადისები ყველა ერთად როდესაც შეიკრიბება, ესენი ერთმანეთს ავსებს და საერთო აზრი ყალიბდება ამის შედეგად. ისლამის სწავლულები შუამავალ ალეისალათუ ვასალამის ამ სიტყვებს ზემოთ იბნი მესუდისგან გადმოცემულ ჰადისთან ერთად განიხილავენ და წარსულში ჩადენილი ცოდვებისგან გათავისუფლებას მომავალში კარგ მუსლიმად ჩამოყალიბების პირობას უკავშირებენ. ანუ ამ ჰადისში შუამავალ ალეისალათუ ვასალამი ამ კონკრეტულ ჰადისში არ ამბობს რომ თუ შენ ისლამში აღარ გააგრძელებ იგივე ცოდვებს მაშინ წაგეშლება, ის ცოდვები არ ამბობს ამ ჰადისში. ამ ჰადისში პირდაპირ ამბობს ისლამი წაშლის ყველაფერს რაც მასზე წინ იყო. თუმცა მეორე ჰადისი ასე ამბობს, ესენი ერთად როდესაც შეჯერდება, გებულობთ რომ ვინც ისლამის მიღების შემდგომ ჯაჰილობის დროინდელ ცოდვებს აღარ გააგრძელებს, იმის ცოდვები წაიშლება. რადგანაც ჰადისში ამბობს შუამავალ ალეისალათუ ვასალამი, ვინც ისლამში ცუდ საქმეებს გააგრძელებს, იმას ძველიც ახალიც მოეკითხება. ისევ იმამ
İmam-ı Müslimi Hakim bin Hizamizgan radıyallahu anh kadı muhtemiz. Ve Allah'ı şu amal aleyhissalatu vesselam subutkari. Ereyte umuren kuntu etehennesu biha fil cahiliyeti helli fiha min şeyin. Şu amal ras metvi imsak mebi şesahib. Rasat me cahil o biz duruz. Etilis pormit anu samadlot vak etebdi. Amizgan me rame mergeba İslamizmin gebi şemdik. Rames miwigeb. Fe qale lehu Rasulullah sallallahu aleyhi ve sellem. Da Allahi şu amal ma masud khara. Eslemte ala ma eslefte min khayrin. Şeyin. İmsik etebis ertat, imsik etebis meşveobit mi muhvedi İslam şi rasat cahil obisas akete. Anu şerom cahil obisas. Gulk etili adamiyani iqavi, bulzpeli adamiyani iqavi, dakhmare ba giqvarda, gacirvebulze xelis gacvda giqvarda. Soret amati meşveobit şen Allah iskan İslamiz miğiba nasibiga giqta. Так иде варис эрти хадиси ро винс им жахилобаши кетили иго ис исламши упро зарматебулио хадисис ганцхоебул версияши натквамия ром сахабем амис шемдек чайлапарака аллах фицавар исламис мигеби шемдек ар гамим ар гамомитоебия арцети кетили сакме ромелсац умецребис дрос бакетебди. Ano, tu kaç irve bulze dakhmare ba uqvarda, İslamiz miğebis şemde gök es arşe uçerebiye ise uga agzel. Tu çagrulis gverdit goma uqvarda da, ese ki misi dakhmare barom arda çagros bilmem, is İslamiz drosats ga agzela. Ratom, mitom rom, me asetik argi sakme bidan gamom dinare İslamiz miğeba nasibi, hidayeti nasibi gamikhda. Doğru. Kargi da ketili adamiyane bi Allah sats uqvars. Allah sats umdarom is isini movin idgnen sorgzas hidayet zeyin. Amitom zogi erti adamiyane bi tavisi mondome bi tavisi mozitsebit xdebian muslimane bi anu ezeps sorgzas hidayet gzas da Allah itmaz nasibs uqtis. Zogierti şeyzleba tavgamodebit amas arezeps, magram iseti kargi ketili adamiyaniya, rom amas Allahi nasibs uxtis. Zogierti şeyzleba sva muslimanis duit, sva muslimanis dua gaxdes qabuli da muslimani gaxdes. Allahma mas hidayeti uçqalobus. Magaltat Omar radiyallahu anh şu amal aleyhissalatu vesselam is mosaklavat midiyoda. Magram maramde Allah şu amal aleyhissalatu vesselam dua konuda gaketebuli rom erti kide sva omarits iqo jahilobis periodchi agar makhsus konkretulat romeli şu amal aleyhissalatu vesselam dua saketebdan rom orive zlierebi iqnen dua saketebdan rom Allah am ori omaridan erti romeli meiti islami gaazliere şu amal aleyhissalatu vesselam is duis sapuzveze misi dua rom qabuli gaxta Omar radiyallahu an islam İslam'ı mı yiyor? Torum tütün daha interese buluyor. Arıko arıza bu da Romeliya çeşmardi religiyo. Aset çıktıba. Tu mokton İslam iskolas video evi. Kamoyt ele çüeni arxi. Ka akti uret siyahle bismaut rebelizari. Da ikavi çüentan erta. Erta çevist avlut İslam.